სამსახურებრივი წარმატება. ოჯახური მდგომარეობა და ზოგადად რაც კარგი წელი ხოჩებს. უფრო ვიმედოვნებ რომ მომავალ წელი უკეთესი იქნება. წუწუნი ახლა არაფრით არ გამოგვადგება, ადამიანები ისევ ცხოვრობ. კარგი ხდება, ბევრი ისეთი უარყოფითი მომენტები ხდება, მაგრამ ეს ყველაფერი ჩვენ და უნებურად არის, რა უნდა ვქნათ? უნდა შევეგუოთ ყველაფერს, უნდა გვყარდეს ერთმანეთი, პატივს უნდა ვცემდეთ ერთმანეთს. მაშინ სიკეთეც ბევრი იქნება. ბევრი ვალები ქონდა და ვცდილობდით რომ 2019-ში გაგვესტურებია და კარგი ის იყო რომ ნელ-ნელა ვისტურებ და ეხლა იმედია რომ 2015-ში სულ გავისტურებ. რა ეს იყო კარგი და რა ვიცი, ჩემთვის მაგალითად კარგი ის იყო რომ უნივერსიტეტში ჩავაბარე. კარგი წელი იყო. მნიშვნელოვანს ვერაფერს ვერ გეტყვით, მაგრამ ეს წელი ფინანსურად შემოსავლიანი იყო ჩემთვის. მაყოფილი ვიყავი ჩემი სამსახურიდან გამომდინარე. კონტა ნაყოფიერი წელი წელს და კონკრეტულად რაიმეს არ ველოდები, მაგრამ რატომ კაც განწყობა მაქვს ისეთი რომ რაღაც კარგი მოხდება. ახლის მოლოდინში ვარ. ხალხი სიკეთისკენ კი არ მიდის, უფრო აი არ ვიცი რა. მე ასე მგონია რომ არ იქნება კარგი წელი და თავრობის იმედი კიდე არ აქვს. მე მარტო ღმერთის იმედი მაქვს. ხუშია. შვიდობას. შვიდობა იყოს. შვიდობა იყოს. ამანაზე შვიდობა, მეტი რა. მეტი არაფერი. კარგი წელი იყო, რომ ამას არ გავხსნა და გლახარავე არ შეხედიდა, რა ვიცი.